საქართველო პატარა ქვეყანაა კავკასიაში, რომელიც საუკუნეების მანძილზე ცივილიზაციების გზაჯვარედინი იყო. მრავალი შემოსევების მიუხედავად ქართველებმა შეინარჩუნეს უნიკალური ენა და კულტურა. ქართულად ქვეყანას ეძახიან საქართველო, რაც ნიშნავს ადგილს, სადაც ქართველები ცხოვრობენ, ხალხი, რომელიც ქართულ ენაზე ლაპარაკობს. ამავე დროს საქართველოს თითოეული რეგიონი ცალკე სამყაროა თავისი ისტორიით და ტრადიციებით და ლანდშაფტიც მრავალფეროვანია. ყველაფერი ერთ პატარა ტერიტორიაზეა, მაგრამ მთები და ვულკანები დომინირებს. ამიტომ საქართველო მდიდარია მინერალური და თერმული წყაროებით. საქართველოს ტერიტორიაზე აბანოები ანტიკური პერიოდიდან არსებობს და როგორც ვიცით, ყოველთვის ხალხის კულტურის მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. მე კეთი ვარ, ზოგადად თბილისში ვცხოვრობ და მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის კურორტია თბილისიც, ძალიან ლამაზი და მშვიდი და ბევრი საინტერესო ადგილებით. პერიოდულად მიყვარს რეგიონების სტუმრობაც. ერთი უსაყვარლესი რეგიონი ჩემთვის არის კახეთი. დღეს იქ მივდივარ, რადგან გავიგე ახალი ადგილი საუნით და მინდა უფრო კარგად გავიცნო, რას ვირცეა. საუნა არის სოფელ ბაკურციხეში, აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთში, რომელიც ღვინის ცნობილი რეგიონია. წარსულში კახეთებს ძალიან ხშირად ეწევდა ვენახების და მიწების დაცვა მტრისგან. ციხე, ციხესიმაგრე, რომელიც მეფე ბაკურმა ამ ადგილას ააგო, გახდა სოფლის სახელწოდება ბაკურციხე. პირველი შესვლა არის ჩემთვის ყველაზე მოკლე. ცოტა რომ გავთბები და ოფლი რომ გამოჩნდება, მივდივარ თბილწყალში. მეორე შესვლა არის უფრო გრძელი. ყველაფერი უნდა გავითბო და ამის მერე უკვე კონა შემიძლია გამოვიყენო. ბოლოს მივდივარ ცივწყალში. აუზში ვიცურავებ ცოტას და გამოვდივარ წვები დასვენებისთვის. ეს ბოლო ეტაპი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე, ჩემი აზრი, სიჩუმე და მეტი არაფერი. ამჟამად მივდივარ ახტალაში. ეს არის ტალახის კურორტი, რომელიც გთავაზობთ სხვადასხვა სახის ტალახზე დაფუძნებულ თერაპიულ მკურნალობას. ეს არის ტერიტორია. იქ სადაც არის საბადო ტალახის და საბაზარო გაყოფილება. აი ხელმარცხნივ არის ტალახის საბადო, სადაც ამოდის ტალახი მიწის სიღრმიდან და არის საბაზარო გაყოფილება, სადაც უკვე პროცედურები ტარდება. მოვედით. აი აქ ამოდის ტალახი და ამოდის ეს დაახლოებით 200-300 მეტრის სიღრმიდან. ეს არის თხელი საუხმაროთა ეღარებით რომ მიდის, თხელი არის ვანისთვინ და მე უკვე ესა სქელდება იმას. ჯდება ისა და სქელდება და ეს არის უკვე აპლიკაციის. კი, იგივე ტალახი. ეს სქელი. და აქ რამდენი ტალახია? აქ ბევრი აქვს. ამოდის და ამოდის ეს არის შერდება. და არც გარჩება. არც გარჩება. არასდროს. მოგრამაგარი. გარედან შემოდის ტალახი საბაგიროდ. იქიდან ვედრებით მოხდა, აი კაცური მოდი. ვიოდრა გაკიდით. ცხელ ტალახში ვუყურებთ ცივ ტალახს და ტემპერატურის მიხედვით უმზადებ თავადროს ტალახებს. ეს ტალახები შველის უშვილობას რადიკული წვისიაშ, ხალურ დაავადებას უშვილოებს. ყველა რა დაავადებას შველის.
ყველანაირ ავტობუსს რუშველის. ძალიან ბევრი ის ჩვენგან შედეგია. ნერვული სისტემის დაავადებები, ამაში არის ძალიან ბევრი მაგნიუმის იონები. და ნერვული სისტემის მუშაობისათვის, როცა უნდა, რა ქვია, იმპულსები გადაეცეს ხო, იქ მაგნიუმი უნდა იყოს აუცილებლად და აქ იმდენად მოჭარბებულია, რომ დიდი დოზით რო შედის მაგნიუმი, მე უკვე, რა ქვია, ითენთები ადამიანი და ძილის შეგრძნება გაქვს. ხო. კარგია. და აქ რატომ არ არის ტალახი? საფუძველი. რატომ? ზერი ტალახი. გულ. ეხლა გაისურვეთ. აი, ეს არის. აბა როგორ მოგეწონა? ახტალის ვულკანური ტალახის სამკურნალო თვისებები 100 წლის წინ შეისწავლეს, როდესაც საქართველოში პირველი ბოლნეოლოგიური კვლევები დაიწყო. თუმცა აქაურებმა ტალახის სასარგებლო თვისებებზე ბევრად ადრე იცოდნენ და მკურნალობდნენ სახსრების ტკივილს და კანის დაავადებებს. საქართველოში ვცხოვრობ, მაგრამ მაინც ახტალა ჩემთვისაც სრულიად უჩვეულო და იშვიათი მოვლენაა. მსგავსი ადგილი არ არსებობს. ძალიან ვისიამოვნე. ახტალის ტალახს იყენებენ აბანოებისთვის და აპლიკაციებისთვის. მე გავიკეთე აპლიკაცია, დავმშვიდი და ეხლა თბილისში მივდივარ. თბილისში შევხვდები ანასტასიას, ქალაქის ისტორიის მცოდნეს, ვისთანაც ვისაუბრებ თბილისის გოგირდის აბანოების ისტორიაზე. ახტალაში ვიხარ. ხო. მოგეწონა? ძალიან. ხო. მე მიყვარს ტალახი. მართლა? ხო. ჭიშკიანია, მაგრამ თბილი და ძალიან დავწყნარდი. ხო. დავწექი 5 წუთი გავიდა და აი უკვე ესეთი ვიყავი. წყნარი და მშვიდი. ხო. We arrived to the Abano district. Abano means bathhouse. So this area is famous for its sulfur water. So we have a lot of springs coming from the ground and they're naturally hot and they have a strong concentration of sulfur. And sulfur is supposed to be very good for the skin because it softens the skin, it helps to treat some diseases like eczema or psoriasis or some irritations of the skin. It's also very good for joints. So this water is good in different ways and all the bathhouses here, they are supposed to be places where people come to treat themselves. The bathhouses which we can see over here, they were built around 17th century and the architecture was actually borrowed from the Persian culture because neighboring Persia was always influencing Georgian kingdom. This unique bathhouse is called Çreli Abano in Georgian or Motli bathhouse, colorful bathhouse because the facade of this bath is covered with colorful tiles and it looks like a Persian carpet and it's also decorated with 2 minarets, so sometimes people even think that it's a real mosque. But it's the hugest bathhouse in the area and it's still active and it's one of the most popular bathhouses.
bathhouse. You first soak yourself in hot sulfur water. After this, you go for the masseur or masseurs. Ну, я все время в этом баню посещал, как клиент. А потом мне это понравилось. Эта работа мне понравилась. Я решил стать банщиком. This massage is very Turkish hammam-like massage. So you first have the scrub with a mitten made of carpet textile, and it's kind of a heavy scrub. Я сейчас очищаю тело ваше. Ага. Это какая-то Удаляю мертвую кожу. такая щетка жесткая. And after this, the masseur makes a huge cloud of soap, and then they put the soap on you and then make small massage, and then you feel like a baby born. And yeah, you feel relaxed and you feel very stress-free and so on. And then you go again to this sulfur pool and just have rest. Here in Tbilisi we have water which has temperature around 27 to 35 degrees, so it's really hot. So you should spend not a lot of time in the pool, maybe 15 minutes. Normally after the visit you have Turkish or Azerbaijan tea with some homemade jams, and it's a nice ritual when you can spend time in a relaxed manner with your friends or with your close people. ის რაც იყო აშენდა თბილისის ბალნეოლოგიური კურორტი 1928 წელს. ეხლა ამ ეტაპზე საკმაოდ ბევრი პროცედურები გვაქვს, ბალნეო პროცედურები, მონოთ, შარკოშხაპი, ცირკულარული აღმავალი, წყალქვეშა შხაპი, ვიშის შხაპი, ასევე გვაქვს ძალიან ბევრი პეპელოიდის ტალახით მკურნალობა, აპლიკაციური მეთოდი, სხვადასხვა მეთოდები, ბალტუშკა წოდებული, ანუ აბაზანების სახით. ეხლა მე ალბათ განახებთ ხო უცებ პროცედურებს. შარკოშხაპი გამოიყენება მთელი რიგი დაავადებების დროს. ძალიან ბევრი ადამიანს ის გონია რომ მარტო ცერვიტის დროს გამოიყენება, თუმცა არა მარტო ცერვიტის დროს, პერიფერიული ნერვული დაავადებების დროს ძალიან ფართოდ გამოიყენება შარკოშხაპი, არის ძალიან კომფორტული. ეს პროცედურა წარმოადგენს შესაბამისი წნევით ჭავლით ვეხებით და ვამასირებთ პრობლემურ ზონებს, კიდურებს და სხეულის სხვადასხვა ნაწილს. ასევე პელოიდოთერაპია, ტალახით მკურნალობა, უდიდგვანო ცნობილია და გამოიყენება მთელი რიგი დაავადებების დროს და ასევე საპრევენციო მიზნით, დაავადების პრევენციის მიზნით. ტალახით ჩვენ ვმუშაობთ ფსევდოვულკანურ სოფლის ტალახზე, რომელიც არის უნიკალური თავისი ფიზიკო-ქიმიური შემადგენლობით. ის საოცარ ძვრებს აკეთებს ორგანიზმის შესაბამისად, ძალიან დადებითად მოქმედებს ორგანიზმი, დადებით რეაქციას იძლევა ორგანიზმი ამა თუ იმ დაავადებაზე, ან თუნდაც პროფილაქტიკის მიზნით. ქოშა მასაჟის ტარდება სპეციალიზირებულ აპარატში, აბაზანაში, რომელსაც აქვს თავისი ტაიმერი, რომელიც ტარდება მინერალურ წყალში, გამოიყენება მთელი რიგი დაავადებების დროს, თვარი კუნთების, ატონია, ზოგადად ძველსახსროვანი სისტემის დაავადებების დროს ტარდება, სარელაქსაციოდ, გასახდომად, სხეულის კორექციისთვის,
მთელი რიგი დაავადებების დროს შეიძლება ის იქნას გამოყენებული და შეიძლება საერთოდ აღარ ქონდეს არანაირი დაავადება და უბრალოდ ძალიან დააღლილი ემოციური დღის ბოლოს იმისათვის რომ სტრესი მოიხსნა და მოგეხსენებათ ეს სტრესი ჩვენს კუნთებში გროვდება როგორც წესი მოიხსნათ და გააგრძელოთ ცხოვრება მშვიდად ლამაზად და ჰარმონიულად. ახლა მივდივარ იმერეთში, დასავლეთ საქართველოს ყველაზე დიდ რეგიონში, რომელიც დაფარულია ხშირი ტყეებით და დაქცეულია მრავალი მთის მდინარით. მინერალური წყლები ამოდის მიწის ზედაპირზე და ქმნის ბუნებრივ ოაზისებს. ზოგიერთი წყარო ათვისებულია, ზოგიჯერ კიდევ უცნობიან ველურია. იმერული ქალაქ ვანთან ახლოს მიწიდან გოგირდის გეიზერის წყალი ამოდის და ქმნის ორ ღია აუზს. ძალიან ეგზოტიკური ადგილია. უზარმაზარი მინდვრის შუაგულშია და ინფრასტრუქტურის გარეშე. როგორ გიქ წელს პირველად ისე შეიძლება. მეშტი მე ვარ, ადგილობრივი მე ვარ, აქ მაცხოვრებელი ვარ ახლოს. ხშირად ვედადით რისკის გადაწყვეტილებას. მე ყველაფერს ვხდებ ფილტრს, ვიგეთ ახლა. კანგრენებს ვიგეთ. ჟურნალისტები. ფილტრები ხომ? მომხდა ქუთევანა მიიღო. წყალი ძალიან თბილია, 40 გრადუსამდე და გოგირდის კონცენტრაცია უფრო მაღალია ვიდრე სხვაგან. ვაგრძელებ იმერეთში მოგზაურობას, მივდივარ წყალტუბოსკენ. ეს არის საკურორტო ქალაქი, რომელიც საბჭოთა კავშირში აშენდა და განვითარდა რადონკარბონატულ მინერალურ წყაროებზე. ამ დროს აშენდა 19 სანატორიუმი, 9 აბანო და უზარმაზი საკურორტო პარკი. წყალტუბო ხელმისაწვდომი კურორტი იყო საბჭოთა ადამიანისთვის. დამსვენებელთა უმეტესობა მოსკოვიდან პირდაპირ მატარებლით ჩამოდიოდა და სრული დაფინანსება ჰქონდათ პროფკავშირისგან 2 ან 3 კვირიანი შვებულებისთვის. ყოველ წელს დაახლოებით 125,000 ადამიანი სტუმრობდა წყალტუბოს. კურორტი ვითარდებოდა და ყვაოდა. 90-იან წლების დასაწყისში საბჭოთა კავშირი დაინგრა და საქართველოში ომი დაიწყო. შედეგად რუსეთის ჯარმა აფხაზეთის ტერიტორია დაიპყრო. წყალტუბოს სანატორიუმებში განთავსდნენ ლტოვილები ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ქალაქის ბალნეოლოგიური ფუნქცია შეჩერდა და მომდევნო წლებში წყალტუბო სევდასთან ასოცირდება. წყალტუბოში ისევ არის უნიკალური მინერალური წყლები, კარგი კლიმატი და ულამაზესი ბუნება. აშენდა რამდენიმე სასტუმრო, ზოგიერთი სანატორიუმი, გარემონტი და ერთ-ერთი სანატორიუმი წყარო 6 რესტავრირებულია და ის ხელმისაწვდომია სამკურნალოდ. დავარჯამო. რა მერჩიეთ, აბა რაღაც ძალიან მაგარი იყოს. რადონკარბონატული წყლების ბუნებრივი ტემპერატურა 35 გრადუსამდეა და ითვლება, რომ კარგია სასხრებისა და გულ-სისხლძარღვთა სისტემისთვის. წყლის ტრანსპორტირება დიდ მანძილზე შეუძლებელია, რადგან 3-4 წუთში წყალი ცივდება და თითქმის მთლიანად კარგავს სამკურნალო თვისებებს. კურორტ წყალტუბოში აბსოლუტურად ყველა წყლის პროცედურა ტარდება გამდინარე მტკნარ წყალში
იმ ადგილებში, სადაც ის მონწის ზედაპირზე ამოდის. ცნობილი მარტვილის კანიონში, აბაშის მდინარის კალაპოტში სამეგრელოს მმართველი დადიანების ოჯახის საყვარელი საბანაო ადგილი იყო. მარტვილთან ახლოს არის ნაკლებად ცნობილი გოგირდის წყლები, ტეხურის მდინარეზე. მინერალური წყალი ძალიან ცხელია და შეიცავს გოგირდის, კალციუმის, მაგნუმის და სილიციუმის მაღალ კონცენტრაციას. კლდიდან წყალი ჩამოდის მდინარესკენ და ქმნის უზარმაზარ მინერალურ ტრავებდინს. ადგილობრივები ამ წყაროს დედამოკას ეძახიან, რაც ნიშნავს ორსულ დედას. ლეგენდის თანახმად, მტრებისგან გამოქცეული ორსული ქალი აქ მდინარეში გადახდა, წყალში დაიღუპა და ქვად გადაიქცა. ხოლო წარმოდგენა შეიძლება რამდენ დამალულ განძს ინახავს საქართველო. ქართველები ნამდვილად პატივს სცემენ და აფასებენ თავიანთ მიწას, მაგრამ დიდი შრომაა საჭირო ბუნების მოცემული შესაძლებლობის შენარჩუნებლად. მთავარია გვახსოვდეს, რომ ყველაფერს, რასაც ბუნებისთვის ვაკეთებთ, ჩვენთვის ვაკეთებთ.